კიდევ ერთხელ გამეორების სოდნის დედა როგორც ჩანს გვიწევს ხშირად გამეორება. ეს არის უპრეცედენტო. ერთ სულზე განგარიშებით ნუ მოსახლეობის რაოდენობას გულისხმობ. ეს არის უპრეცედენტო დახმარება. საერთოდ რაც ამერიკის შეერთებული შტატები უწევს საქართველოს და კონკრეტულად აი ეს რაც ეხება დაფინანსებას ბიუჯეტიდან ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაზრდასთან დაკავშირებით, ხო? უსაფრთხოება. ეხლა ნახეთ, მე მაგ ბატონო ამირან თქვენთან უკაცრავად, მაგრამ აი ეს ხდება იდიოტური კითხვა. იდიოტური კითხვა არის, იმიტომ რომ ამ კითხვის თანაავტორი არის ოპოზიციაც. ანუ დონალდ ტრამპი აწერს ხელს გადაწყვეტილებას, რომელსაც იღებს კონგრესი. საქართველოს გამოუყო 122 მილიონი დოლარი. ეს უპრეცედენტო დახმარება ფულადი, რომელიც ეხება უსაფრთხოების საკითხებს. ეს დახმარება ეკუთვნის პრორუსულ მთავრობას? გამორიცხული არის. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მადლობთ მოწვევისთვის. გამორიცხული არის და მე დავამატებდი წყარო. რა არის წყარო ამ 122 მილიონის ჩვენს მედიას არ მოგცევია ყურადღება ამ თემაზე, თუმცა სოციალურ ქსელში იმით არის კარგი სოციალური ქსელი, რომ გვაქვს საშუალება დავამატოთ და ნუ რამდენიმე პოსტი, მათ შორის ერთ-ერთი იყო ჩემი, დაიწერა ამ თემას. ამერიკამ ესე იგი განაცხადა და ტრამპმა, რომ შეამცირებს ნატოს დაფინანსებას და ამ გამოთავისუფლებულ თანხებს ის ესე იგი წარმართავს უკრაინის და საქართველოს დასახმარებლად. უკრაინის და საქართველოს თავდაცვის უნარიანობის და უსაფრთხოების ასამაღლებლად. აი ეს თანხებია და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ამერიკა ნატოს აკლებს თანხებს და არ იცის ვის ახმარს აი ამ 122 მილიონს და უპრეცედენტო რატომ არის ეს ერთ წელიწადში არის ერთი წლის ბიუჯეტში კოლოსალური თანხა, თორემ ახლა ჩვენ რომ ავიღოთ ამერიკის დახმარება საქართველოსთვის წლების განმავლობაში, ხომ რა თქმა უნდა უზარმაზარი თანხები არის, თუნდაც ომის შემდეგ გამოყოფილი 4 მილიარდი თანხა 4 მილიარდი პლუს მილიარდის აჩუქრა 2 მილიარდი ამერიკის შეერთებულში კი ბატონო. ხო, მაგრამ აი თავდაცვაზე ეს პერსონალურად ის სახელმწიფოს დახმარება იყო, ხო, მაგრამ ეს არის თავდაცვის, ну, თავდაცვაზე და უსაფრთხოებაზე გამოყოფილი თანხა 1 წლის ბიუჯეტში და იქ ორი აბზაცი რომ იყო ეს რო არ აერიოს აყურებელს ორი სხვადასხვა, ანუ ტექსტი სხვადასხვა ადგილას არის ეს. ერთი მხოლოდ საქართველოს ეხება და მეორე ზოგადად არაღიარების პოლიტიკის ნაწილში არის უკვე მეორე წელი. მეორე წელი კი ბატონო. ზედიზეთ ეს არის ესეც აუცილებლად აღსანიშნავი. ამიტომ გამორიცხული არის რომ ესე იგი ამერიკამ თუ ოდნავ მაინც ეჭვი შეეპარება, ახლა ვისაც მოეწონება არ მოეწონება ეს მათი გემოვნების ამბავია და უამრავ ჯერ მაქვს დაწერილი, უკვე დავიღალი ამეთი ამ სტუდიაშიც, მე მგონი ბეურჯელ მაქვს ნათქვამი პროფესორად იმეჩი და თქვენთანაც თქვი მგონი ერთხელ, რომ საგარეო ვექტორის საკითხში საერთოდ პოლიტიკური სპექტრი უნდა ჩამოყალიბდეს, არ შეიძლება ეს არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ნები სპექტრი ერთმანეთთან ბრძოლის არის უზარმაზარი სოციალური საკითხები, ეკონომიკა, ну რა ვიცი, აი კულტურა, ყველაფერი აბსოლუტურად, მაგრამ რაც შეეხება დეოკუპაციას და რაც შეეხება საგარეო ვექტორს, აქ თუ ჩვენ ერთად არ შევიკარით და ერთმუშტად არ დავდექით, ну რომელ რბილ ძალაზე ვლაპარაკოთ, მაშინ თუ ერთმანეთს რბილი ძალის თავი სამიზნე რა არის, როცა აი რუსეთზე ვლაპარაკობთ, საგარეო ვექტორი და დეოკუპაციის თემა, მეტი არაფერი აინტერესებს რუსეთს. ჩვენი ესე იგი წარუმატებლობა საგარეო არენაზე და დასავლეთის მიმართულებით და ოკუპაციის თემა. და ამ საკითხში ზუსტად ჩვენ ვებრძვით ერთმანეთს.